ჩემი ფლოუ ცეკვავს დრამზე სტილი ბრაზილია. ჩემი რეჩი უცხო მანუსკრიპტის გრაგნილია. ჰიპ-ჰოპი ჩემთან დაუსრულებელი კავშირია და ვიყო კაზანოვა ბიტებზე ეს მარტივია. ჟანრის ექიმი ვარ თუ გაშინებს პანდემია. ჩემი ინსტრუმენტები ჩემივე ბარებია. ვერ გაჭრი ვერასდროს ხელში მაღალი კარტებია და ჩემი სვლები მხოლოდ რეალური ფაქტებია. მიდი ჩააჭირე გაზზე და მე ვიბაზრე. ცეცხლი ეკიდება და ასვამს ბზების ბანდებს. ჩამოატარე მაიკი თუ ვერავინ გარხევს. ჩემი სიტყვები კი ძალაა და წნევას მატებს. ეს დინება საშიშია ყველა კარებს აღებს. სრულად და მათ მაღალ სართულებსაც კი ანგრევს. ამიტომ არ გინდა დავანუა ბიჭებს საზღვრებს. წითელ ხაზებს აქეთ ნაღმები ჰაერში აღებს. მიდი მოგისმენ რა გინდოდა თქვი, ჰა? პირდაპირ ილაპარაკე მე გიცდი. ჰე, შეტევას ხედავ ამ სიჩუმითაც კი და ბოლოს საკონტროლო გიძვრები თავში როცა გხლი. არა ვარ მარსი არც ბრუნო, მაგრამ ვიწვი. მე მანქანა ვარ და ბორბლებს ყოველ ზამთარში ვიცვი. მე ვარ ვულკანი და ჩემი დრო არასდროს ვიცი და ალბათ ეს არის მიზეზი სულ რომ ბოზები იხდის არ ვიტეხ იხდი ბარს რომ ჩემი სუსტი ტრეკია პიკში ოთხი ლიმონი მოიკეცა და მეც არაფერს ვიმჩნევ არასდროს ვიყავი იცი მე პაფსა ჟანრების სტილში უბრალოდ ტესტი იყო თუ რა შემეძლო და მეც მივხვდი. ახლა მინდა რომ ყველამ გაიგოს ეს მიდგომა და ვიცი რომ გამოხტებიან ნაბოზრები. უკვე გითხარი რომ არ ვარ ის რაც ამ ხალხს უნდა. მე ვარ მაღლა როცა მაგ არტისტებს გამოცდები. მე ვარ უფრო ბოლო გაჩერება კიდე ფეხით. ვარ ყველაზე ბოლო ამ ჯუნგლების სამყაროში. ვარ ვიზარდი ცხოველების როგორც რეი სალტო და თუ კი წყალი მინდა ვსვავ პირდაპირ ამაზონში. სიღრმეებში ვცურავ მარტო, როგორც ელვაცაზე მეც ხიბლავ. ნათებს სიბნელეს და ვამბობ წვიმამდეც ვიყავი და წვიმის მერეც ვარ. თუ აზრები გერევა თავში, ნუ შევუქმნი პატარებს ხიფას. ხე ფესვებიდან იზომება ეს ქვევრია სავსე ნუ ჩასძახებ ფრთხილად.